დედა ჩემი 6 წელია საზღვარგარეთ ცხოვრობს. მე ჩემი ძმები და ბებია ერთად ცხოვრობთ. დედა ძალიან გვენატრება. ყოველთვიურად მე და ჩემ ძმებს საქართველოს ბანკში ფულს გვიგზავნის ხოლმე. ადრეს ფული მთლიანად გამომქონდა და სახლში ვინახავდით. მე მთელი თვე ცოტა-ცოტა ხარჯავდით. პროდუქტებს ყიდულობდით, გადასახადებს ვიხდიდით. Და კიდე 1000 წრომანი გჭირდება ყოველდღიურად. ერთხელ ბანკში მივედი ფულის სასაღებად და ექსპრეს კარდის უფასოდ აღება შემომთავაზეს. ეხლა უკვე საერთოდ აღარ მჭირდება ბანკში მისვლა. დედის გამოგზავნილ თანხას პირდაპირ ბარათზე მისვამენ და ამ ბარათით ყიდულობთ ხოლმე ოჯახისთვის საჭირო რაღაცეებს. მე ეს აქცია დაიწყო, მარტივი ფული. უკვე 30 ლარი მივიღეთ. ბანკი ხომ საჩუქრად ყოველ მეათე გადახდაზე 5 ლარს ვჩუქნის. Თავარია ექსპრეს კარდით გადავიხადო საქართველოს ბანკის ტერმინალებში. ყველაზე მაგარი აქცია, რაც აქამდე ყოფილა. აქცია მარტივი ფულით უკვე ათეულობით ათასმა ადამიანმა საჩუქრად მიიღო 5 ლარი და მეტიც. ექსპრეს კარდის მფლობელების მოთხოვნით აქცია გაგრძელდა 1 ივნისამდე. აიღეთ ექსპრეს კარდი უფასოდ და მიიღეთ 5 ლარი მარტივად. საქართველოს ბანკი. იგრძენი მომავალი.